ჩემი დროშა რო არის ქართული და არის საქართველო, ძალიან ამაყივარ ამით. მე ვისმენ ქართულს შეუძლია რომ საქართველო ერთი ნაბიჯი თუ არ ნახევარ ნაბიჯის წინ მაინც წაწიოს. ისეთი ერი ვართ ქართველები რომ გულშემატკივარი და გვერდში დგომა მეც ძალას გვაძლევს. ის ჩემ გამო არის სტადიონზე მოსული და მე იმის უფლება არ მაქვს რომ იმას ესე ვთქვათ ვაწყენინო. Და გულჩათრობილი გაუშვა სტადიონიდან, მაგის უფლება არ მაქვს. რაცა უნდა ყველამ თქვას რომ სპორტი და პოლიტიკა უნდა გავმიჯნოთ, რუსეთის წინააღმდეგ დაპირისპირება არის ყველა ქართველისთვის პრინციპული ყოველთვის. პირველი იყო ჩემთვის რა რუსეთის წინააღმდეგ. Მე ქვეყნის ჯარისკაცი ვარ მოედანზე და მოედანზე ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის რომ მოვიგო ის მოედნის ომი. Maximalist უნდა იყოს სპორტსმენი და მაქსიმუმს უნდა იღებდეს სტადიონზე და სტადიონიდა რო გამოვა, კარგი კი არა, ცუდი უნდა ეძებოს თავის თამაში და ეგრე ვითარდებიან სპორტსმენები. Რასაც ტვინიდან არასდროს არ ვიგდებ და ყოველას ურჩევ ამას, რომ არასდროს არ დაკმაყოფილდე რაც გაქვს იმით. მეტი მოთხოვე შენ თავს, მეტი გააკეთე და მეტისკენ და მეტისკენ წადი. რომა ყოველთვის ფასდება ბოლოს. ჩემი გადამსახედა რომ შევხედო, წვერვალი არ არსებობს. თუ წვერვალზე ახვედი, მაშინ გაჩერებული ხარ რა, ეგრე გამოდის. წვერვალი ისე უნდა იყოს ჩემი აზრით, როგორც ცა რა. რომ გინდა რომ მიწვდება, არა ვერასდროს ვერ წვდება. დრო დავდექით და გულზე რომ დავიხედე, ნაკრების ლოგო იყო და ხელი რომ დავიდე, საერთოდ სხვა გზნობა არის რა. მანამდე ეს ყველაფერი მარტო ნანახი მქონდა ტელევიზორში. მე ვარ დავით ნინიაშვილი. მორაგბე. დავით ნინიაშვილი მსოფლიო რაგბის 20 წლის ვარსკვლავია, რომელმაც საკუთარი შესაძლებლობების პერფორმანსი მაყურებელს არაერთხელ შესთავაზა. ადრეულ ასაკში სპორტსმენის ცხოვრებაში სხვადასხვა სპორტის სახეობა ფიგურირებდა, თუმცა როდესაც რაგბის სამყაროს კარი შეაღო, ბავშვობიდანვე იგრძნო, რომ ეს ის საქმე იყო, რისი კეთებაც მთელი ცხოვრება სურდა. რაგბი პირველ რიგში არის სიამოვნება. ჩემი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი არის. რაგბზე მეტად რა მიყვარდეს არაფერი რა. რაგბში არ არსებობს მე. რაგბში ყოველთვის არსებობს ჩვენ და ჩვენ ვართ ერთი გუნდი რა, ვინც მიისწრაფის ერთი მიზნისკენ. დავითის ცხოვრებაში გარდამტეხი როლი ბიძამ შეასრულა, რომელიც სპორტსმენს ყველა სტადიაზე გვერდით ედგა. ჩავა ჩუბინიძე, დედა ჩემი ძმა, თვითონაც ძალიან სპორტული ადამიანია რა და ყოველთვის უნდოდა რომ მეარა სპორტზე. Და ყოველთვის რაც მახსოვს, ჩემპიონატებზე როცა გავდიოდი, ჩემი გამოსვლა იწყებოდა ერთადერთი ადამიანი იყო, ვინც ფეხზე იდგა და ბალეში ყობდა რა მთელი გუთ, ანუ მთლიან დარბაში მიყვიროდა რომ მიდი ეს ესე გააკეთე, ესე გააკეთე და არ დანებდი. მე რომ გამოვდიოდით ვაფასებდით ყველაფერს რა და თვითონაც მეუბნებოდა ეს ვერ გააკეთე, ის ვერ გააკეთე, ეს ვერ გააკეთე და შემდეგში გამოასწორე არაუშავს რა, ეს უკვე წარსულია, მომავალსკენ გაიხედე. დავით ნინიაშვილი საფრანგეთის უმაღლესი ლიგის, ანუ ტოპ 14-ის ერთ-ერთ გამორჩეულ კლუბში, ლიონში ასპარესობს, სადაც ვარსკვლავურ შემადგენლობაში ადგილი მალევე დაიმკვიდრა და არა მხოლოდ ის პირველივე სეზონში წლის საუკეთესო მოთამაშედ აღიარეს. ქართულმა მორაგბემ ლიონში სარაგბო კლუბ ხვამლიდან გადაინაცვლა, რაც ერთმნიშვნელოვნად უდიდესი კარიერული აღმასვლაა. დღეს მისი ყოფილი კლუბის ბაზაზე გამოჩენა თითოეული გულშემატკივრისთვის განსაკუთრებით ემოციური ამბავია. ნინიაშვილი, რომელიც ამჟამად ბორჯღალოსნების ერთ-ერთი საუკეთესო მორაგბეა საქართველოს ნაკრების თავკაცის, ლევან მაისაშვილის აღმოჩენაა. ასეთია ქართველი სპეციალისტის მოკლე შეფასება ახალგაზრდა მორაგბის შესახებ. არაჩვეულებრივი ახალგაზრდა, მართლაც გამორჩეული, ძალიან უშარე. იშვიათად მინახავს ესეთი ანალიზი, რაც მას შეუძლია გააკეთოს. და უკან იშვიათად იყურება, სულ წინ მიდის, მყარად დგას, მის ასაკში არ არის ადვილი, მყარად იდგე მიწაზე, მაგრამ რამდენადაც გასაკვირია უნდა იყოს, ეს ბიჭი მყარად დგას და ყოველდღე ცდილობს, რომ უკეთესი იყოს. საქართველოს ნაკრების მაისურით მოედანზე გამოსვლა რომ განსაკუთრებით ემოციურია, ამას მთავარი გმირი ხაზგასმით ადასტურებს, საოცნებო მომენტი და ჰიმნის ემოციები. დავდექი და გულზე რომ დავიხედე, ნაკრების ლოგო იყო და ხელი რომ დავიდე, საერთოდ სხვა გზნობა არის რა. მანამდე ეს ყველაფერი მარტო ნანახი მქონდა ტელევიზორში. და ეხა მე რო დავდექი იმათ ადგილას, იმათთან ერთად და მე ვღეროდი ჰიმს,
საერთოდ სხვა. საყურადღებოა ისიც, რომ დავითმა კარიერის პირველი ლელო პრინციპულ მეტოქეს რუსეთის ნაკრებს დაუტო. პრინციპულ დაპირისპირებაში პირველი ლელოს დადება რუსეთის წინააღმდეგ ძალიან სიბედნიერე იყო. ლადო კილასონია იყო კომენტატორი. და ხა ესეთ პრინციპულ დაპირისპირებაში დავით ნინიაშვილმა გაიტანა თავის პირველი ლელო და წარმოვიდგინე ამ ლელოს რომ დებდი. Deda ce-mi, ce-mi, da bidza ce-mi, bebia ce-mi, idei da ce-mi, togori bednire bine, dar ogori uharo da. Ori sportsmeni, რომლებმაც ნინიაშვილის კარიერაში, ერთგვარი გზამკვლევის როლი შეასრულეს. Საქართველოს ნაკრებში სოსო მათიაშვილი, ხოლო სარაგბო კლუბ ლიონში ბექა საღინაძე. Პირველად ნაკრებში რომ მივედი, სოსო მათიაშვილიც თავიდან ყველაფერს მიხსნიდა, ყველაფერს მიღეჭავდა, რომ მე გამეკო რა და ყველანაირად მეხმარებოდა ადაპტაციაში. აქ და მე უკვე საფრანგეთში რო წავედი, ბექა საღინაძე იყო ეგრე რა, ადაპტაციაში მეხმარებოდა ყველანაირად რა. ყველაფერს მიღეჭავდა ფრანგულად, ვერ საუბრობდი თავიდან და ყველანაირად მეხმარებოდა. Წარმატებისკენ მიმავალ გზაზე სპორტსმენებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, როგორც კერძო სექტორის დახმარებას, ასევე მათგან სარეკლამო ხასიათის კონტრაქტებს. კომპანია BetLive პირველია, რომელმაც ნინიაშვილის წარმატების უკან დგომა გადაწყვიტა. 2023 წლიდან დავით ნინიაშვილი კომპანია BetLive-ის ბრენდ ამბასადორი გახდა. Წარმატებული სპორტსმენის სტატუსი ნინიაშვილმა ადრეული ასაკიდანვე დაიმსახურა. როდესაც მისი წარმატების ფორმულა ვკითხეთ, ასეთი პასუხი გაქვცა. ჩემი მცველი მის იყო პირველი დავით ცხედიანი. Magar masaula ro varjisho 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 rasu una ivarjisho პირველი ახდენილი ოცნება დამარცხებული იტალიის ნაკრებია. ამის შემდეგ კიდევ უფრო მაღალ მწვერვალზე ასვლა უელსში, პრინციპალიტისზე. ადგილობრივი ნაკრების დამარცხებით შედგა. წინ კიდევ უფრო დიდი მიზნებია, რომლისკენ სტრაფოს ქართველი მორაგბეები 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე შეეცდებიან. იტალიასთან ვიღასასო შემთხვევითობა ეგონა. უელსის დავამტკიცეთ, მაგრამ უელსთანაც შემთხვევითობა გონია რატომღაც არ ვიცი. იმის უფლება არ გვაქვს, რომ მსოფლიოზე ამ გუნდთან წავაგოთ რა და 100ჯერ მეტი და 1000ჯერ მეტი მოტივაციით გავალთ, რაც ვიყავით ეხა ნოემბრის ტესტებზე რა, მაგაც წინააღმდეგ და არა მარტო მაგაც წინააღმდეგ, ყველა გუნდის წინააღმდეგ. Komagoba rom titouli sportsmenistvis damatebiti zala Davidmats dagvidastura. Tumsa ra rols asrulebs sportsmenistvis gulshematkivroba, es gansakutrebit zainteresod aghzera. Batumshi ro vitamash საერთოდ სხვა შეგრძნება და საერთოდ სხვა გრძნობა იყო რა. მე 60 წუთი იყო დაახლოებით და გულშემატკივარი რომ მაინც იმ ენერგიაზე და იმ ტაღაზე იყო რა, რაზეც თავიდან ჩვენ ეგმერე თამაში გადმოვიტანეთ რა და კიდე მინდა შევეხო უელსის თამაშს. უელსში კარდიფში ხარ. უელსის დროშებს ხედავ და გაიხედავ ტრიბუნაზე და საქართველოს დროშას გიფრიავებ და ქართულად რო გიყვირო და მიდით ბიჭებო, მიდით თქვენ შეგიძლია მოგება და დროშას აფრიავ და ეგზნობა აი საერთოდ სხვა იყო რა. ბოლო წუთებში მომიწია ფრთაზე გადასვლა. ფრთაზე გადასვლა მომიწია და ეგ რომ მესმოდა საერთოდ სხვა სტიმულს მაძლევ რა. ანუ იყო მომენტი რომ დაღლილობა მძალავდა, მაგრამ ამათ რო ხედავ პირიქით რა, არ უნდა დაიღალო, პირიქით უნდა გააკეთო. ის ჩემ გამო არის სტადიონზე მოსული. ის რო აკეთებს ჩემთვის მაგ ყველაფერს, რომ მე ენერგიას მას, მე უნდა გავაკეთო ყველაფერი, რომ გაღიმებული და ბედნიერი წავიდეს. ცხოვრების დევიზი, რომელსაც ქართველი სპორტსმენი ყოველდღიურად ასრულებს. არასდროს შეწყვეტო განვითარება რა, როგორც ცხოვრებაში, ისევე სხვა სფეროში და ყოველთვის ეცადე, რომ დღითიდღე უკეთესი იყო რა. ჩემთვის ეგ არის დევიზი ცხოვრებისა.